ამერიკელი მასწავლებელი ქართველ ჯარისკაცს გაუპატიურებაში ადანაშაულებს. შემთხვევა გორის ცენტრში მოხდა. პედაგოგი გორის რაიონის სოფელ ხელთუბანში ინგლისურს ასწავლის. ეჭვმიტანიული კი გორში საკონტრაქტო ჯარში მსახურობდა. დანაშაული გამოძიების პროცესშია. ჯარისკაცი, რომელსაც უცხოელი მასწავლებლის გაუპატიურებაში ადანაშაულებენ გორის რაიონის ერთ-ერთი სოფლიდანაა. შემთხვევა გავრცელებული ინფორმაციით ნაქირავებს სახლში მოხდა. არანაირი ხმა არ ყოფილა, არანაირი. ტაქსით მოვიდა, თუ ის ჭიოკით გადმოიყვანეს, როგორ შეიძლება და რო არ გამეგო. ჩემი აზრით გააღეს ძალიან ჩუმად. უცხოელი მასწავლებელი ხელთუბანში 7 თებერვალს ჩავიდა. სკოლის დირექტორი ჩვენთან ღიად საუბარს ერიდება, თუმცა ამბობს, რომ გოგონა 25 აპრილის შემდეგ არ უნახავს. პედაგოგის წასვლას ადასტურებენ მის მასპინძელ ოჯახშიც. თბილისში მე ვარ ტურიზმის რა. მოდი აღარ. ანუ დღეს მოდი ბერში დაგა. ერთხელ ჩამოვედი, არ დამხვდა, მეორე დღეს ჩამოვედი, არ დამხვდა. ანუ აღარ იქნებაო რა, ჩვენ დამითხრეგი აღარ იქნებაო. 21 წლის ბრალდებული სოფელ შინდიში ოჯახთან ერთად ცხოვრობს. დედამისი ამბობს, რომ ის 26 აპრილს სახლში ტანსაცმის გამოსაცვლად დაბრუნდა. შემდეგ კი მათი ინფორმაციით ბარში წავიდა, სადაც უკვე ინგლისურის პედაგოგი გაიცნო. ერთად ჩასმენ ტაქსი. მივიდნენ გორკის ქუჩაზე. მიიყვანა იქა. ნახევარი საათის გასულები არ იყო, ეს გოგო გამოვიდა და ჩემშვილს დაუძახია, რომ მოიცავს, ად მიდიხარ, რომ ერთი წუთიოდ, ეს გოგო გამოქცეულა. გორის ცენტრში განთავსებულ ბარში ჩვენთან საუბარი არის სურვეს. მომხდარის შესახებ ინფორმაცია შინაგან საქმეთა სამინისტრომაც დაგვიდასტურა. მე გეტყვით, ეს დანოი დაკავებული არის გაუპატიურების ბრალდებით. 172-მე მუხია, როგორც ლახსოვს მე და როგორც არ ვწდები. ბრალდებული ადვოკატის განცხადებით გლდანის ციხეშია გადაყვანილი. მას გაუპატიურების ბრალდებით ორთვიანი წინასწარი პატიმრობა უკვე შეუფარდა.